კარგი. ილია გლუნტი ვინ არის მეგობრებო? ჩემი ძმაკაცია. გავუშვათ. აი, ფუთქუჩა ძმა? გავუშვათ, მაგარს ამბობ და გავუშვათ. და შეხედე რა, ეს არის იმის ადმინი. დაიტოვეს და იმის ეს რევოლუციონერია, შეხედე. არ გავს აბა გავუშვათ, გავუშვათ. უყურე. პირველი ჩრეკის მერე შიში მქონდა კარზე კაკუნის. მეორე ჩხრეკის მერე უკვე მივეჩვიე, რომ ეგ შეიძლება ნებისმიერ მომენტში მოხდეს და წეღან ვამბობდი ნანუკას სახლთან რო ვიყავით, მანდ ვყვებოდი, რომ რაღაც მომენტში ერთი თვეა დაახლოებით ეს შიში გამიქრა, აღარ მქონდა კაკუნზე რეაქცია და დღეს დილით გვიან დავიძინე და მადლობა ჩვენ ხელისუფლებას კაკუნის ეს გვატრიალებს ბიჭო. იმ რევოლუციონერის დედა ვატირე კაკუნის რო ეშინია ძმაო. ბიჭო, ფსიქიჟია. არა, ისე რევოლუციონერის ჰაბიტუსი ხო აქვს? ხო, მაგრამ კაკუნის შიში ჰაბიტუსზე რას ამბობ? ეს მაშინ ბიჭო, მაგარი რა არის? ჰაბიტუსი წარმოიდგინე ეხა ეს მაუზერით შაშხალი და მოდის და შენ აგდებ. კარვის. ხვდები სად ვართ? ბიჭო, ესეთი ოპოზიცია, მერე შენც ქვემოთ. ნუ მომენტ ეხა რა გინდა კაკუნის ეშინია გასროლის ხო არ ეშინია? არა, რო ასე რო აგდებ. შეხვდე ბიჭო, რა ქვემოთ ვიწე. პატარა ძაღლებს ხო იმით აგდებ რაღაც. რო აი შპიცები რო არიან, ხო იცი, კვირილზე გული usქდებათ. ერთი თვე ვეძებდიო, ერთი თვე. ცუდად ვარ. ერთი თვე ვებძოდი რის შიშს, ბიჭო, რის შიშს? კაკუნის, კაკუნოფობია. და ერთი წუთი სხვა არა მე შენ ხო დაამარცხა რა გინდა ძლიერი არის ეს. მაგ ბოლო აქცენტს მაგარ არა ერთი წუთი. არა, ბოლო არ მოგვისმენია. ერთს კითხავ და მანამდე მე მგონი ლიბერალი შვილის ახალი პერსონაჟი კი ბატონო, პროსტა ამას მამა არ როგორ დაამარცხა კაკუნის შიში. ბიჭო, ვისი შვილია ვერ რა უპოვის იმეს კაცო. ერთი წუთი სხვა რამეს ან რა შვილები რა ვიცი. ახალი გადაცემა შვილი კი არა და შვილები. გუგი. გავუშვით და ერთი წუთი რა გინდა?